კითხვები და ამის. გამარჯობათ, მოგესალმებათ, მეცხრე არხის მაუწყებლობა. აქ მეცხრე არის. როგორც იცით, ჩვენ ვიმყოფებით მუზაში. მუზაში ვიმყოფებით, უდიდეს დარბაზში, სადაც, ესე იგი, ჩვენ დავკარით და ასევე მე დავკარი სულ ბოლოს რახმანინოვის კონცერტი, უნდა გითხრათ. როგორც ხედავთ, იქით არის შესანიშნავი ხედი ბაღის. თუ შეიძლება გადაიღეთ, გადაიღეთ, გადაიღეთ. ხო და უნდა გითხრათ, რომ ესე იგი შემდეგ მე გადამიღე თუ შეიძლება. ხო და ესე იგი მე დავკარი მაგრა, როგორც უნდა ვთქვათ, კარგად, რაღაცა, ისე კარგად, მაგრა. ყველა გადაიღეთ თუ შეიძლება, გადაიღეთ. არა, მე გადამიღეთ პირველ რიგში. ესე იგი ესენი არიან ჩემი მეგობრები, როგორც ხედავთ. აი, როგორც ხედავთ, აქ ზიან და რაღაცებს ჭორაობენ, არ ვიცი, ჩემზე იმედი არ ჭორაობენ. და კარგი, გემშვიდობებით ხვალამდე. ხვალამდე. გამორთე. გამორთე. ცოტა ხანში დაგიბრუნდებით ეზოს ვითარებაში. კი, მოცილდება. დავიწყო? როგორ მოგეწონა თქვენი შვილის დაკვრა? მომეწონა. კარგად დაუკრა. ყველაზე კარგი ვარიანტი იყო. რეპეტიციაზე უფრო ნაკლებად მომეწონა, ეხლა უფრო კარგად. თქვენ? წინვალედ დაუკრა, შესანიშნავი იყო. ძალიან კარგი იყო, დიდი მადლობა. მომეწონა მთლიანად კონცერტი კი ძალიან, ძალიან კარგი იყო. ეხა იქ გადაიღე. ამასთან მე არის. მიდი. არა, მიდი. ლეონ, მომენტ, მომენტ. წამო, წამო, წამო. წამო. ძიმე აქვს. ეს გავიკეთე. არ მოდვა. ო, ეხლა დავკავე. პატარა ბავშვები კი არა, ხო არა ხარ? ეს მე არა. ეს მე არა. მოდი არა. გადაუყარ, გადაუყარ. გადაუყარ. აი, და ისე მოდი, პოზა, პოზა. ბუ, ჰე, ჰე, სიხარულო. არა ეს არა. ეგ კი არა. მოდი აქ ხო ეგრე და. მოიწამ. დაიწე, ჩამოუყი. აუ. რამდენი ხანი უნდა გვიღოს ეს? ნოთო გადაუღე ბუჩქებში. ზემოთ არ გავიკითხებთ თუ არა? ვა, გადავხდი. პრიროდა აი შესანიშნავი, მეტი რა გითხრა. ვის იღებ? ბუნებას. ვის არა რა? მომე, მომე. გადადეგი, გადადეგი. რა სიტყვით ამთავრობ? აი, და მოდი აქა. ხო. აი, კომენტარი აღარ.